დღეს ამ ციხესიმაგრეში გამოიფინა ევროპის ხედები, ძირითადად შვეიცარისა და საფრანგეთის ხედები დადიანების ფოტოკოლექციიდან. ძირითადად ეს ნამუშევრები მე-19 საუკუნის ევროპის ულამაზეს ხედებს ასახავს და სწორედ ხდება ამ ციხესიმაგრის აღწერა და ძირითადად ბუნების და ფურცლებზე გადატანა თვითონ სკოლის მოსწავლეების მიერ. მე ვხატავ ხეთს ხიდის უკან. ჩემი ძირითადად ლურჯ და მწვანე ფერებში გამოდის. ზაფხულია და ზაფხულის ელფერი კიდევ დაკრავს. მწვანე ფოთლები საკუთრებული არ არის. და გუგვიან და შემდგომ. აი ეს ყველაფერი მასკინა.